კანცელარიაში მთავრობის ხდომა მიმდინარეობს. რასაკითხებს განიხილავენ მინისტრები, თამთა ჯანაძე ჩაგორთება პირდაპირ ეთერში დეტალების თამთა გისმენთ. მთავრობის ხდომა უკვე სახელმწიფო კანცელარიაში რამდენიმე წუთია მიმდინარეობს. ხდომაზე განსახილველია 28 საკითხი, მათი უმეტესობა ეკონომიკური ხასიათისა. როგორც მთავრობის ხდომის დაწყებამდე საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, მან ისაუბრა თურქეთში მიღწეულ შეთანხმებასთან დაკავშირებით. როგორც გაირკვა პრემიერ მინისტრის თურქეთში ვიზიტისას, უკვე დადასტურდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ქართულ ძეგლებს შეაკეთებენ, ქართული ძეგლების რესტავრაციაში მონაწილეობას მიიღებენ ქართველი სპეციალისტები. გარდა ამისა, გარკვეულია ისიც, რომ ბათუმში აიგება მუსულმანური სამლოცველო. მიღწეულია შეთანხმება, რომ ოშკისა და იშხნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მონაწილეობას მიიღებენ რესტავრაციაში ქართველი სპეციალისტები, ხოლო ბათუმში გამოიყოფა ადგილი, სადაც აშენდება სამლოცველო მუსულმანური რელიგიის წარმომადგენლებისთვის. ესენი არიან ქართველებიც, რასაკვირველია, ქართული მუსულმანები პირველ რიგში. გარდა ამისა, მაქვე გეტყვით იმასაც, რომ მუსულმანური სამლოცველო, ეს უკვე გარკვეული არ არის კონკრეტულად ბათუმში რა ადგილზე აშენდება, თუმცა გარკვეულია ის, რომ ეს არ იქნება აზიზიეს მეჩეთის ადგილზე აგებული. გარდა ამისა, საგარეო საქმეთა მინისტრმა ყურადღება გამახვილა კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით, ეს ეხება ასოცირების შესახებ შეთანხმებას. მან განაცხადა, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე არაფერი ეღობება წინ და თვის ბოლოს უკვე საქართველოს მთავრობა ელოდება ვიზების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული საკითხის გარკვევას. ჩვენი ეს მინისტერიალი იყო ძალიან წარმატებული, ისევე როგორც წარმატებით მიმდინარეობს მუშაობა ასოცირების ხელშეკრულებაზე, რომელიც მოიცავს ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო ზონას და გარდა ამისა თვის ბოლოს ველოდებით სამოქმედო გეგმას ვიზების ლიბერალიზაციის თემაზე, რომელიც უნდა ჩამოიტანოს ევროკომისარმა სესილია მალმსტრომმა. ფაქტიურად 85% ტექსტისა არის შეთანხმებული, მარტში დამთავრდება ტექსტზე მუშაობა, ადრე დაგეგმილი იყო რომ დამთავრებული იყო მაისში და ვილნიუსის სამიტამდე რჩება საკმაო დრო იმისათვის, რომ წევრმა სახელმწიფოებმა, ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა, იმ პერიოდისთვის ეს იქნება უკვე 28 ქვეყანა, მოახდინონ ამ ტექსტის გადამუშავება. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომა ამ წუთებშიც მიმდინარეობს და უფრო დეტალურ ინფორმაციას მთავრობის ხდომაზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მინისტრები მედიას სავარაუდოდ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განუცხადებენ. მთავრობის კანცელარიდან თამთა ჯანაძე საუბრობდა.